საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს ჩვენი გაკვეთილის თემა ევროპის ისტორიის ორი ძალიან საინტერესო მიმართულება ჰუმანიზმი და რენესანსი იქნება. ტერმინი რენესანსი ჯერ კიდევ მის თანამედროვე ეპოქაშივე გამოიყენებოდა და იგი გულისხმობს ანტიკური მემკვიდრეობის აღდგენას შუა საუკუნეების რეალობის საწინააღმდეგოდ. ანუ ადამიანები, რომლებიც ჰუმანიზმისა და რენესანსის ძეით იყვნენ გატაცებული, ისინი ცდილობდნენ, რომ თავიანთი მოღვაწეობა და თავიანთი ეპოქა დაემსგავსებინათ ანტიკური მემკვიდრეობისათვის, მაშინ როდესაც თავიანთი თანამედროვე შუა საუკუნე უნეები მათ მიაჩნდათ ყოველგვარი ჩამორჩენილობის, დაცემის და სიბნელის ეპოქად. Ну, სხვადასხვაურის ეს კონოტაცია, რომელიც ჰუმანისტებმა და რენესანსის სხვა მამებმა შეძინეს შუა საუკუნეებს, იგი დღემდე შემორჩა და დღემდის როგორც აღნიშნეთ, შუა საუკუნეები ბევრისთვის ისევ ჩამორჩენილობისა და დაცემის ეპოქაა, თუმცა მეცნიერთა დიდი ნაწილი ასეთ მიდგომას დღეს აღარ იზიარებს. ვინ იყვნენ ჰუმანისტები, ვინც ასეთ მიდგომებს ჩაუყარა საფუძველი ევროპაში? კიდევ და კიდევ გავიხსენოთ უნდა ჩვენ ის, რომ 13-14 საუკუნე ევროპაში ახალი რეალობის ჩამოყალიბების ეპოქას წარმოადგენს და ამ ახალი რეალობის ჩამოყალიბების ერთ-ერთი მთავარი შედეგი გახლავთ ის, რომ კათოლიკური ეკლესიის, როგორც განათლების სფეროში მონოპოლიის მქონე ინსტიტუციის უფლებები საბოლოოდ შეირყა. ამის შედეგი გახლავთ ის, რომ განათლება ნელ-ნელა თანდათან გადადის საერო პირების ხელშიც და ჰუმანისტები გახლავთ სწორედ ესეთი საერო პირები. Ну, რა იყო ჰუმანისტების მთავარი мотиваცია? ისინი დაუპირისპირდნენ პირველ რიგში კათოლიკურ ეკლესიას, რომელსაც თავისი ფილოსოფიისა და ზოგადად მსოფლმხედველობის სათავეში ღმერთი ეყენა. ანუ ისინი თეოცენტრისტები გახდნენ ამდაგებით. ხოლო ჰუმანისტებმა თავიანთი შემოქმედებისა და თავიანთი ფილოსოფიის სათავეში ადამიანი დააყენეს, ამდენად ჰუმანიზმი და ანთროპოცენტრიზმი გარკვეულწილად სინონიმური მნიშვნელობის მატარებელი სიტყვებიც გახდნენ. ჰუმანისტები და რენესანსის ეპოქის ხელოვნები ცდილობდნენ პირველ რიგში გაეხსნათ ადამიანის შინაგანი ბუნება. ამისათვის კი მათ საუკეთესო საშუალებად მიაჩნდათ ანტიკური ხანის ავტორების თხზულებების წაკითხვა. მე-15 და მე-16 საუკუნეში, მე-14-შიც ფართო ხასიათი მიეცა ხელახლა აღმოჩენას ანტიკური ავტორების თხზულებების. ისეთებიც როგორიც იყვნენ ვირგილიუსი, ჰორაციუსი, ჰომეროსი და სხვა. Ну, ეს თხზულებები მანამდე უცნობი გახლდათ ევროპული საზოგადოებისათვის და ამ პერიოდისათვის, როგორც აკრძალული, ასე ვთქვათ, ლიტერატურა ძალიან დიდ პოპულარობას იძენს ჰუმანისტების წრეში. ისინი ცდილობდნენ, რომ ეს თხზულებები წაიკითხათ ორიგინალში, ანუ ლათინურ, ბერძნულ ენებზე, ასევე ისინი ებრაულ თხზულებებსაც ეცნობოდნენ საკუთრივ ებრაულ ენაზე და ამით ცდილობდნენ უფრო მეტი რამ გაერკვათ ადამიანის ბუნების შესახებ. შესაბამისად, ლათინური ენა, რომელიც შუა საუკუნეებში იყო გავრცელებული, კონტექსტი ცნობილია, რომ უკვე არსებობდა ვულგატას სახით, ანუ დამახინჯებული ლათინურის სახით. ხოლო ისინი ცდილობდნენ, რომ თავიანთი მოღვაწეობით აღედგინათ სუფთა ლათინური, რომელიც გავრცელებული იყო უკვე რომის იმპერიის პერიოდში. ჰუმანიზმის ეპოქა ძალიან მნიშვნელოვანია რამოდენიმე თვალსაზრისით. Ну, მართალია, ჰუმანისტები პირადაპირ არასოდეს გამოდიოდნენ ღმერთის წინააღმდეგ, ანუ ღმერთის იდეის წინააღმდეგ, ესენი არ იყვნენ ათეისტები, როგორც დაუშვათ ზოგიერთი განმანათლებლობის ხანის მოღვაწე მე-18 საუკუნის საფრანგეთში. თუმცა მათი მოღვაწეობა ძირს უთხრიდა კათოლიკური ეკლესიის მონოპოლიას ცოდნის სფეროში, კიდევ და კიდევ გავმეორებთ. მაგალითისთვის, დოკუმენტების ისტორიული ანალიზი, რომელიც შილად სიყალბეს შეიცავდა ევროპის სხვადასხვა ისტორიის სხვადასხვა ეპიზოდის შესახებ, ამის საუკეთესო მაგალითს წარმოადგენს. მაგალითისათვის, მე-15 საუკუნეში იტალიელმა ჰუმანისტმა ლორენცო ვალამ შეისწავლა დოკუმენტი, რომელიც ისტორიოგრაფიაში კონსტანტინოს ცრუნაბუძების სახელით შევიდა. ამ დოკუმენტის საფუძველზე ეს დოკუმენტი შემდეგი შინაარსის გახლდათ, რომ თითქოს იმპერატორმა კონსტანტინემ, რომელიც სიკვდილის წინ
ქრისტიანობა მიიღო, მთელი დასავლეთ რომის იმპერია უსახსოვრა რომის პაპებს, კერძოდ პაპ სილვესტერს. ეს დოკუმენტი სინამდვილეში გახდა ყალბი და შექმნილი იყო 19 საუკუნეში რომის პაპების კანცელარიაში. ჰუმანისტმა ლორენცო ვალამ ეს დოკუმენტი შეისწავლა წყაროცოდნეობის პრინციპებზე დაყრდნობით და გამოავლინა სწორედ ეს ფაქტი და აღნიშნა, რომ ლათინური, რომლითაც ეს წიგნია დაწერილი, სრულიად განსხვავდება იმ ლათინურისაგან, რომელიც კონსტანტინეს ეპოქაში არსებობდა. ეს იყო ძალიან სერიოზული დარტყმა კათოლიკური ეკლესიის წინააღმდეგ, გამომდინარე იქიდან, რომ იგი მთლიანად არყეობდა მისი ძალაუფლების საფუძვლებს. ჰუმანიზმი, ისევე როგორც აღორძინება, როგორც ჰუმანიზმის განვითარება არის უკვე ხელოვნების სფეროში, წარმოიქმნა ჩრდილოეთ იტალიაში. თავდაპირველად მე-14 საუკუნეში და მე-15 საუკუნეში იგი ჯერ მხოლოდ იტალიას მოიცავდა და მხოლოდ ამის შემდეგ იგი გადავიდა ევროპის სხვა ქვეყნებში, კერძოდ საფრანგეთში, გერმანიასა და ინგლისში. თუმცა დავიწყოთ თავდაპირველად, რა ხდებოდა. ანუ ჰუმანიზმი პირველ ადამიანს, ესე იგი ჰუმანიზმის პრინციპები თავდაპირველად ჩამოყალიბებული არის იტალიელი პოეტის დანტე ალიგიერის შემოქმედებაში. დანტე გახდა იტალიის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება, განამდინარე იქიდან, რომ მან თავისი პოემა ღვთაებრივი კომედია დაწერა არა ლათინურ, არამედ იტალიურ ენაზე. ფაქტიურად იგი მისი გამგზელებლების პეტრო ფრანჩესკო პეტრარკასა და ჯოვანი ბოკაჩოსთან ერთად წარმოადგენს იგი იტალიური ენის შემოქმედს, რადგანაც იტალიური ენა მხოლოდ დიალექტურად დიფერენცირებული ელემენტების სახით არსებობდა იმ პერიოდის იტალიაში. ზოგჯერ ხუმრობით დანტეს შუა საუკუნეების ბოლო და ახალი დროის პირველ ადამიანსაც უწოდებენ, გამომდინარე იქიდან, რომ მის ცნობაში შეიმჩნევა როგორც გვიან შუა საუკუნეობრივი, ისე ახალი დროისთვის მახასიათებელი აზროვნების ფორმები. თუმცა მისი ნაწარმოებები თავისი სიდიადით დღემდის აუცებს მკითხველებს. უკვე ჭეშმარიტად პირველ ჰუმანისტად, რომლის ჰუმანისტობაც და არათუ ეჭვს არ იწევს, არამედ ჰუმანიზმის იდეები შეიძლება ვითქვას, რომ კლასიკური სახით არის ჩამოყალიბებული მის შემოქმედებაში, გახლავთ ფრანჩესკო პეტრარკა. ეს იყო იტალიერი პოეტი, რომელიც იტალიურ ენაზე თხსავდა თხზულებებს, ღიად ილაშქრებდა იგი იმ მანკიერებების წინააღმდეგ, რომელიც კათოლიკურ ეკლესიას ასახავდა. ხოლო ჰუმანიზმის მესამე, ასე ვთქვათ, ბურჯად, ადრეული ჰუმანიზმის ბურჯად იტალიაში განიხილება ჯოვანი ბოკაჩო, რომელიც შედარებით სკანდალური პიროვნება გახლდათ. მას ეკუთვნის თხზულება დეკამერონი, რომელიც გამოსვლისთანავე მოიქცა კათოლიკური ეკლესიის აკრძალული წიგნების ინდექსში. აქ იგი ასახავს ფლორენციის ცხოვრებას ძირითადად და ამითი ხაზს უსვამს იმ სისულელეებსა და მანკიერებებს, რომელიც იმ პერიოდის კათოლიკურ ბრძოლს ახასიათებდა შუა საუკუნეების ევროპაში. რაც შეეხება ჰუმანისტური მოძრაობა იტალიიდან თანდათან გადადის გერმანიაში, მე-15 საუკუნეში გერმანიაში მოღვაწეობდა იოჰან როიხლინი და ერაზმ როტერდამელი. ანუ ეს იყვნენ ადამიანები, რომლებმაც ეს პრინციპები, რაზეც ზემოთ ქონდა საუბარი, გადაიტანეს გერმანიაში. ისინი გამოირჩეოდნენ თავიანთი ერუდიციით და ფართო განმანათლებლურ მუშაობას ეწეოდნენ გერმანული საზოგადოების წინაშე. იგივე საკეთებდა ინგლისში თომას მორი, რომელიც ჰენრი მერვის კარზეც პირველი კანცლერი გახლდათ. ამ ჰუმანისტურმა მოძრაობამ გერმანიაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოამზადა რეფორმაცია. თუმცა კი ერაზმ როტერდამელი თვითონ რეფორმაციის მოწინააღმდეგედ დარჩა ცხოვრების ბოლომდე. თუმცა კელნელი თეოლოგები, როგორც ერაზმ როტერდამელისაც და მარტინ ლუთერის მოწინააღმდეგეებიც გახდნენ, არც თუ უსაფუძვლოდ ამბობდნენ, რომ ერაზმ როტერდამელმა დადო ის კვერცხი, რომელიც შემდეგ მარტინ ლუთერმა გამოჩეკა. ანუ ამითი ხაზი ესმება ფაქტიურად იმ მემკვიდრეობას, რომელიც გერმანელ ჰუმანისტებსა და შემდგომი ხანის რეფორმაციის მოღვაწეებს შორის არსებობს. რაც შეეხება რენესანსს, რენესანსული იდეები ძალიან გავს ჰუმანიზმის იდეებს, მაგრამ ჰუმანიზმი თუ ძირითადად წერილობითი წყაროების ანალიზთან იგივდება, რენესანსი უფრო ხელოვნების სფეროსთან კავშირში განიხილება. შესაბამისად, ხელოვნებაში რენესანსული ეპოქის ეპოქა მე-16 საუკუნეებს მოიცავს, ზოგჯერ იგი მე-17 საუკუნის პირველ ნახევრამდეც გადაყავთ და იგი ძირითადად იტალიას უკავშირდება მისი წარმოშობა. მხოლოდ მოგვიანო საუკუნეებში მისი გავლენა იგრძნობა ჩრდილოეთ გერმანიაზე და ეს გავლენა ცნობილია უკვე ჩრდილოური რენესანსის სახით. ასევე მოგვიანებით გადადის რენესანსული იდეები საფრანგეთის ტერიტორიაზეც. რენესანსის ეპოქის მოაზროვნეთათვის, ისევე როგორც ჰუმანისტებისათვის, თავად
მთავარი იყო ადამიანის ფენომენი, ანუ ადამიანი სამყაროს ცენტრში იდგა მათი წარმოდგენით. შესაბამისად, ეს იგრძნობოდა სკულპტურაში და ნახატებზე, სადაც ირღვეოდა უკვე კათოლიკური ეკლესიის შემუშავებული მყიფე ნორმები, რომლებიც შორს იყო რეალობისაგან, რომელიც ადამიანთა წარმოდგენა, რომელიც ადამიანებს სრული თავისი მშვენიერით წარმოადგენდა. იტალიურ რენესანსს სამ ძირითად პერიოდად, ადრეულ ანუ პროტო რენესანსად, განვითარებულ და გვიანდელ რენესანსად ყოფენ. მე-14 საუკუნე ეს არის ადრეული რენესანსის ხანა. Ну, ისევე როგორც დანტე ალიგიერი, ერთ-ერთი პირველი ჯოტო გახდა იტალიელი ადამიანი, რომელიც განიხილება ხელოვანი იტალიელი, რომელიც განიხილება შუა საუკუნეების ბოლო და ახალი დროის პირველ ხელოვანს. ანუ ჯოტოს შემოქმედებაში პირველად ჩანს რენესანსული ნიშნები. ჯოტოს შემდგომი ერთ-ერთი მხატვარი გახდა მაზაჩო, რომლის ნაშრომებშიც უკვე ჩანს პერსპექტივა. ანუ პერსპექტივის იდეის შემოსვლით ფაქტიურად გამოდის ისე, რომ ახალი ტიპის ნახატები გაჩნდა შუა საუკუნეების ევროპაში. თუკი შუა საუკუნეების ძეგლები ეს იყო უბრალო ყოველგვარი პარამეტრების გარეშე დახატული, ისე სადაც ადამიანს არანაირი ყურადღება არ ექცეოდა გამომდინარე იქიდან, ну, ამიტომაც არის, რომ ადამიანის თავი ძალიან არაპროპორციულია ზოგჯერ თანთან მიმართებაში შუა საუკუნეების ნახატებში. პერსპექტივის იდეის შემოსვლამ შეიძლება ითქვას, რომ გააცოცხლა მხატვრობა და ისევე როგორც სახვითი ხელოვნება და იგი განვითარების ახალ ეტაპზე აიყვანა, რომელთანაც შედარებაც არ შეიძლება შუა საუკუნეების ხელოვნების ძეგლებისთან. ამავე პერიოდში ადრეულ რენესანსის ხანაში მოღვაწეობდა დონატელო, რომელიც ცნობილი სკულპტორი გახდა. ადრეულ რენესანსს მოსდევს უკვე განვითარებული რენესანსის ხანა, რომელიც მე-15 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-16 საუკუნის დასაწყისს მოიცავს. Ну, თუკი ადრეული რენესანსის ხანა ეს იტალიის მეტნაკლებად დაწინაურების პერიოდია, როდესაც იტალიაში განვითარებული ქალაქ-სახელმწიფოები, პირველ რიგში ფლორენცია, მილანი და ვენეცია და სხვები დიდ წარმატებას აღწევენ როგორც ჯვაროსნულ ლაშქრობებში, ასევე გერმანიის იმპერატორებთან, მაგალითად ფრიდრიხ ბარბაროსასთან ბრძოლაში. უკვე განვითარებული რენესანსის ხანა, ანუ 16 საუკუნე ემთხვევა იტალიის დაცემის ეპოქას. ამ პერიოდში იტალიაში მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული იტალიური ომები, სადაც იტალიის დასაპყრობად საფრანგეთისა და ესპანეთის, ანუ ის რომის საღვთო იმპერიის ქვეყნები ებრძოდნენ ერთმანეს და ამ ფონზე შესაბამისად იტალიის დაცემისა და სისუსტის იდეა წარმოდგენილია მათ თხზულებებშიც. ამ პერიოდის ყველაზე დიდი მოღვაწეები გახლავთ ლეონარდო და ვინჩი, რაფაელი და მიქელანჯელო ბიუონაროტი, რომლებიც თავიანთი შემოქმედებით გახლავნად ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ხელოვანთა რიცხვში მოიაზრებიან ესენი. Ну, გარდა ამისა, ამავე პერიოდში ცოტა უფრო ადრე არსებობდა ცენტრი ფლორენციის სახით, რომელიც იყო ჰუმანისტური და რენესანსული ხელოვნების ნამდვილი განსახიერება. მაგალითად, აი უნდა აღვნიშნოთ შემდეგი ფაქტი, რომ იტალიური ქალაქების განვითარება ყოველთვის ამ ფაქტს დიხაზი ესმება რენესანსის ისტორიაზე საუბრისას, გამომდინარე იქიდან, რომ ფლორენცია გახდა ის ქალაქი, რომელიც ყოველთვის იდგა რენესანსული მოძრაობის ავანგარდში. კერძოდ, აქ არსებობდა მედიჩების, ანუ ბანკირების საგვარეულო, რომელმაც ქალაქში აიღო ხელისუფლება ხელში და ისინი თავიანთ სახსრებსა და თავიანთ ინტერესების სამსახურში იყენებდნენ იტალიური აღორძინების ხალხის ხელოვნებას. Ну, ამ ხრივ პირველი წარმატებები იტალიელმა ხოზინო მედიჩი მოიპოვა, ხოლო განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწია ჰუმანიზმმა ფლორენციაში ლორენცო ბრწყინვალე მედიჩის მართველობის ხანაში. ლორენცო მედიჩი არიდებოდა სხვადასხვა ქვეყნიდან იტალიისა შემოიყვანა ხელოვნები. თუმცა კი ეს პირველი რენესანსი, ასე ვთქვათ, ფლორენციაში დამთავრდა კრახით, გამომდინარე იქიდან, რომ მოხდა გადატრიალება იტალიაში, სადაც ფანატიკოსმა ჯერალომო სავონაროლამ გააძევა მედიჩები ფლორენციიდან და ქალაქში დაამტკიცა სასტიკი წესები, რომლის საფუძველზეც ძალიან ბევრი ჰუმანისტური და რენესანსული ხელოვნების ნიმუში უბრალოდ დაწვეს. Магалитат დაწულ იქნა ამ პერიოდში სანდრო ბოტიჩელის ნახატები,
რომელიც ერთადერთი არ იყო სამწუხაროდ ამ ასე ვთქვა და ვანდალიზმის ეპოქაში. Ну Савонаролას შემდეგ მაგრამ Савонаროლას მოღვაწეობა მნიშვნელოვანია იმით რომ მის კარზე მოღვაწეობდა ცნობილი იტალიელი ჰუმანისტი نيكოლო მაკიაველი რომელმაც რეფორმები გაატარა იტალიური იტალიის გაერთიანების იდეასთან დაკავშირებით. ანუ მას ეკუთვნის ორი ბრწყინვალე ნაწარმოები ფლორენციის ისტორია და მართველი. სადაც იგი უკვე ხელისუფლების იდეის შესახებ პირველ თეორიულ ტრაქტატს გვაძლევს და საუბრობს იტალიის გაერთიანების აუცილებლობას. Ну, საერთოდ აქვე აღნიშნოთ, რომ რენესანსის ხანის ყველა მოღვაწეს იტალიელებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ფართოდ აქვთ განთავისებული იტალიის გაერთიანების იდეა. ყველა მათგანისთვის იტალიის გაერთიანება წარმოადგენს მიზანს, რომელიც სამწუხაროდ შუა საუკუნეებში აუხთენელად დარჩა. გავითარებული რენესანსის ხანას იტალიაში მოსდევს უკვე გვიანდელი რენესანსი, რომელიც ასევე ბრწყინვალე შედეგებით არის წარმოდგენილი იტალიაში, თუმცა კი მნიშვნელოვანია ის უფრო მეტად იმითი, რომ ამ დროს არათუ მთელი იტალია მოიცვა რენესანსულ ნახუმანისტულ მოძრაობა, მაგრამ იგი ფართოდ გავრცელდა უკვე ევროპის სხვადასხვა რაიონებშიც, მაგალითად საფრანგეთში. საფრანგეთში რენესანსული მოძრაობის ფუძემდებლად ითვლება საფრანგეთის მეფე ფრანცისკ პირველი, რომელმაც თავის კარზე თავის და მარგარიტასთან ერთად ჰუმანისტები შემოიპირკვა საფრანგეთში და ეს მხარე აქცია ერთ-ერთ შესანიშნავ ცენტრად ევროპული რენესანსისა. ყველაზე უფრო ცნობილი წარმომადგენელი რენესანსის ხანის ეპოქისა გახლავთ ფრანსუა რაბლე, რომლის ცხოვრება განგარტუა და პარტაგრუელი ერთ-ერთი პირველი გახლდათ, რომელიც იეზუიტებმა აღძალურ ციკლთა სიაში შეიტანეს. შედარებით უფრო მშვიდობიანად განვითარდა რენესანსი ჩრდილოეთი, ანუ ეგრეთ წოდებული ჩრდილოეთის რენესანსი, რომელიც გერმანიის ტერიტორიას მოიცავს. Ну, მიგი მიმდინარეობდა ჰუმანიზმის განვითარების პარალელურად, ну, იოჰან როიხლინისა და ერას როტერდამელის მოღვაწეობის პარალელურად გერმანიაში ცხოვრობდნენ ალბრეხტ ციურერი, ცნობილი მხატვარი და ლუკას კრანახი, რომელთა შემოქმედებაც უკვე ძალიან განსხვავდება იმ კლასიკური შუა საუკუნეების არადამაჯერებელის კულტურებისგან, რომლითაც ეს ეპოქა არის წარმოდგენილი. დასკვნის სახით უნდა აღვნიშნოთ, რომ რენესანსმა და ჰუმანიზმმა ძირეულად შეცვლა ფეოდალური ევროპის სახე. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა რეფორმაციასა და დიდ გეოგრაფიულ აღმოჩენებსაც. შესაბამისად, ალბათ არ გადავაჭარბებთ თუ ვიტყვით, რომ სწორედ ამ ოთხმა მოვლენამ, ანუ დიდმა გეოგრაფიულმა აღმოჩენებმა, რენესანსმა და ჰუმანიზმმა და ჰუმანიზმმა და რეფორმაციამ გამოიწვიეს ის, რომ თუ კი მე-11-მე-12 საუკუნეში დასავლეთ ევროპა ითვლებოდა ბარბაროსულ ჩამორჩენილ მხარედ, რომელსაც სერიოზულად არავინ აღიქვამდა იმ პერიოდის მსოფლიოში, სულაც რაღაც 5 საუკუნის განმავლობაში იგი იქცა მსოფლიო ცივილიზაციის განვითარების ფლაგმანად. როგორც მე-17-მე-18 საუკუნეში, ისევე ეს პროცესი თუ რა დღემდის გრძელდება, ევროპა წარმოადგენს ფლაგმანს მსოფლიო სოციალური, კულტურული და პოლიტიკური ცხოვრების განვითარებისა. ყოველივე ამას კი საფუძველი სწორედ რენესანსის რეფორმაციისა და გეოგრაფიული აღმოჩენების შედეგად ჩაეყარა. სწორედ ეს გვაძლევს საფუძველს კიდე ერთხელ დავფიქრდეთ ისტორიის განვითარების კანონზომიერებების შესახებ. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი კი ამით დასრულებულია. გვაძლევთ ყურადღებისათვის.